დიდი პრობლემა არის საქართველოსში სტაჟირების და მოხალისეობის ფენომენთან. საზღვარგარეთ და ამ შემთხვევაში ნუ მე დასავლეთ ევროპაზე მაქვს საუბარი და ამერიკაში მით უმეტეს მოხალისეობა არის ძალიან მაღალ დონეზე აყვანილი, მაგრამ ნუ სადაც ეს პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე, სასტაჟირო კონტრაქტი ფაქტობრივად სამსახურებრივ კონტრაქტს უტოლდება. იმ დონეზე რომ ხელფასიც კი სტაჟიორის და მომუშავის, ანუ სამსახურებრივ კონტრაქტის ვინც არის აყვანილი, ძალიან დიდად არ განსხვავდება და ეს ჩემი პირადი გამოცდილებით შემიძლია გითხრათ. ამაზე კიდე უარესი მდგომარეობა მოხალისეობრივ საქმიანობაზე, რომელიც ფაქტობრივად იმდენად სოციალური სტიგმაც კი ადევს მოხალისეობრივ საქმიანობას, რომ ადამიანს ურჩევნია თქვას, რომ მე ვარ სტაჟიორი, ვიდრე ვარ მოხალისე. რეალურად ეს, ანუ არანაირად მოხალისეობა არ დგას სტაჟირებაზე დაბლა, მით უმეტეს მორალური კუთხით, რადგან ამას ძალიან დიდ ყურადღებას ანიჭებენ განსაკუთრებით კიდევ ამერიკაში, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ შენი კომუნისტვის რაღაც სასარგებლოს აკეთებ არა პირადი სარგებლით, არამედ შენს უნარჩვებებს, შენს საზოგადოების განვითარებას ახმარ.